დია. შემდეგი მონაწილე სალომე შაპათავა. გამარჯობა სალომე. გამარჯობა. ძალიან ძალიან საინტერესო სახეობთ. მართლა. და თან სულ რაღაც 15 წელი მზანდებით. რა? რამდენის? 15. რა თქმა მოდის. რა თქმა 15 წელს რო ვიყავი? მერე 15-ს ვიყავი, გავდით 15-ას. 14-ს. იბა, სამასაც მოსწორეს. თაობა. ესე ჰობი გაქვს ძალიან საინტერესო. განსაკუთრებით ბოლო ნაწილი. კომპიუტერის თამაში, ამაში განსაკუთრებული არაფერია. პაროდიები და ხალხის ნერვებზე თამაში. ჩემი ბავშვობა გაბახშენდა. ზუსტად ეგ განრიგი იყო ჩემი ბავშვობა. კომპიუტერი, გართობა და ბავშვის ნერვების აშლა. მოკლედ, მე ყურადღებას მომაქცევ. კი ბატონო. გისმენ. ხაჭაპური კი გიყვარს კიდე თან. ესე ჩემი ბავშვობა. მოუშლის ნერვებს ადამიანის და გემრი. ოთხნაჭრიანი თუ ხნის ხაჭაპური. ოთხნაჭრიანი თუ ექვსიანი. ექვსიანი თუ. მე მეყარდა დავახვევდი ხოლმე ესე დავახვევდი და აი ეგიციან ძოლებ. მე ვიცი რა შევჭამ გადაჭრის. უკვე მეორეთ. ეგ არის მეური რამის ჩამასაზრდელი. ეგ არის რეისავიკი მძღოლების გადაკეთ. ოთხო გადაკეთ. გადაკეთ. რატო იცი ხო მალე უნდა გავიდეს. ძირცად ლობიანზე ყრო ლობიო იყრებოდა ხოლმე. ეგეც არის კი. აი ესე კაი, ვიცი კიდე რა შევჭამ. დავიწყოთ. გარგი, შეგვიძლია მოусმინოთ სალომეს. შეიძლება. რა ბრო? ანუ ძირითადად მაქვს ერთი თქვენი პაროდია მაქვს და ერთიც მაქვს თქვენი და ანუ მე თქვენი შეფასება მაინტერესებს, ანუ პირველად გავარცხენეს და როგორ გამომივა. ჩემი პაროდია, ჩემი რა უნდა იყოს ახლა ის. ჩემი პაროდია რთული გასაკეთებელია. კარგი, კი ნახე წეგა როგორ რთული გასაკეთებელი ცალა. რა ვიცი? შენი პაროდია და ჯონდი ბაღათურიას პაროდია არის ერთი და იგივე. აი როგორ ჯონდი ბაღათურიას პაროდიას ვერ გააკეთებ, ისე ვერ გააკეთებ. ისე ვერ გააკეთებ. გიორგი ვარცხენის პაროდიას. გიორგი თავად პაროდია. მაში ძალიან ნიჭიერი უნდა იყოს. აი ესე მომ. ძალიან. კარგია. დავიწყოთ. 3 2 1. აი გამარჯობა თქვენი. ახანე რომ მოვდიოდი, ახლა ბელმა მითხრა. ნიკას გაეცინება. მართლა ნიკა. ხოდა რო გემეცდი, ხოდა ის გაგაიდგა ცირკთან. გაგა რომ აქ პროფესიას ეჭეს, დეშილს გებიცე. თქვენი გადაცემისთვის სპეციალურად იტალიიდან ჩამოვედი. ანუ მე-19 წამი, მე-19 წამი. დაამუღამეს ეს, რომ აი ეს ამ პაროდიაზე, ამ თუ არის აუდილაურზე ყოველთვის მეცინება თუ რა ვიცი. რატო მეცინება, იცით, ანუ ეს ადამიანი მართლა არსებობს. მართლა არსებობს. კი, მართლა არ მოგონილი არ არის და ეტყობა ეგა. იცის რო აკეთებ ის პაროდიას? ხვდება? ნუ იცის ცოტა ისე. არა, არა, მე მგონი არ იცის, იმიტომ რომ იტალიაში ცხოვრობს და ნუ არ იცის, ალბათ არ იცის. არ და ეხა რო გეძებდეს იქიდან. დიდი შანსია მიხვდებოდეს, ან ეუბნებოდნენ და. ან ეუბნებოდნენ. ვაი, როცა ამ პაროდიას აკეთებ, მაგდროს ის ქალი მახსენდება და ნუ. მა. ძართულია რა. კარგია, მამ თუ არისა მოიტანა 50 ვარი შენია. კარგი გათვლა. მეტი აღარ გააკეთოთ, კიდე გამეცინება. სუსტი წერტილია. დავიჭიროთ ეს სუსტი წერტილი. გავგზელოთ? კი, კი, ახლა. მაშინ 1 2 3. ბევრი კი მეხვიდე, ტოტო კოტონიო, მარა ჩამოხვიდეო, მარა. მიშა, ესე ვერ შევჭახდებით, ესე გავიყიდებით ჩვენ. სიო, აღარ მეცინება, სიო. სიო, აღარ მეცინება. თუ გინდა მე გავარ, მიშა. სიო, აღარ მეცინება. ესე ჩვენ ვერ შევჭახდებით, გავკოტრდებით. 100 ლარი შენია გილოცავ. იყავი ლმობიერი. აჰა. ნუ მიაწვევი. წარე წერტილზე. არ გვინდა. 3. ნახოთ, აბა ვინმის მოუწევს. ნახოთ, აბა. 2 1. რა იტალიიდან ჩამოხვედი? რა გეტყობა შენ აიტალიელისა? მე მიუკაცრებოთ ეს სოფლელი მოაშორი თქიდან არა. ვინა ახალო სოფლელი? შენ ახი ცი ვინა ხარ? შენ ახარ ჩათლახი. მე ვარ ჩათლახი და შენ ახარ თლახი. აქ რა იყო? აქ იყო ახალი მიმნისა დამატება იყო ამ მიმდინარეობის, სიტყვების თამაშის ეს ჩათლახი თლახი არ ქონია. ჩვენ ხონდა უსუსური სუსური და დაამატა. უსუსური სუსური სამბავში? დაამატა. კარგია, 200 ლარი უკვე შენია. ძალიან სწრაფად გადის სეიფიდან ფული. 200 ლარი შენია, ახლა უნდა კითხო, ვაგზელებ თუ წვეთ? იქნება აღარ გაჭრას ახლა უკვე თვარისა და იმიტომ. თვარისა რა უკვე ხვები მოდის. აი ახლა უკვე ხვები დაიწყა. აა, ხვები მოდის. შეწყვეთ? კარგად დაფიქრე. აი ისე რო წაგიკითხო რამე? ისე კი ბატონო, ისე რომ 200 ლარი გარანტირებული შენია. ნუ კომენტარში შემდეგ გავაკეთებ. რამე თუ დარჩა ერთი ბაისა. ანუ მიხეილ კუსტვაძე. აღარ სწავლობ გაკვეთილებს და გავიწყდათ ფიზიკა. თვაილოუც რო უყურებ, ეგონიათ მისტიკა. გეპეშნიკი სტუდენტი ლექციაზე მიდიოდა, კესფეხი დაადგა და დააგვიანდა. ეგ არ მინდა.
Rachel's sad skit house got you got so sad homard. It gave our question, Jimmy. Mother looked. Armenak enters his moparos. So Anibaka Gubes and is the Truman Dites or the Gubes Chartar does will do. Charge is at past the Hedo Amidan Caucasian Scotchita Micru. No. That's not me. That's me. Ramas. I'm going to go safe. You're not going to be able to do it. You're not going to be able to do it.